როგორც გითხარით, იქნება საქართველოს დამოუკიდებლობის კომიტეტი, რომელიც გარდა ახალგაზრდებისა მის შემადგენლობაში არის გიორგი მაჩაბელი, ერთ-ერთი ის პიროვნება, ვინც ბერწილად განსაზღვრა მიხატო წერეთელთან და პეტრე სურგულაძესთან ერთად საქართველოს დამოუკიდებლობა. ეს მიჩქმალულია, რაც პირველია, როგორ მოხდა დამოუკიდებლობა, მიეწერება ყველაფერი ნოე ჯორდანიას, რა თქმა უნდა, ეს ასე არ ყოფილა და არ შეიძლებოდა ყოფილიყო ნოე ჯორდანიასთვის მოგესწრებათ, სულ წარმოუდგენელი იყო დამოუკიდებლობაზე ფიქრი, არაფრით არ უნდოდა და ერთი წელი ათრია და აჯანჯლა როგორმე გადაედო ეს აქტი, მაგრამ დამოუკიდებლობის კომიტეტმა ყველანაირად მოამზადა, რომ თვითონ ჯერ ერთი გერმანიის მთავრობასთან მოახერხეს დაახლოება, ეს არის უშუალოდ მიხატო წერეთელი და გიორგი მაჩაბელი, და შემდგომში ისინი ახერხებენ შემოვიდნენ საქართველოში და ნოე ჯორდანია გაარწმუნონ, რომ აუცილებელია დამოუკიდებლობის გამოცხადება, ეს ხდება დათა ვაჩნაძის ბინაზე არალეგალურად, აუცილებელია გამოცხადება და გერმანიის მთავრობა აღმოგვიჩენს დახმარებას, ექნება მერე საშუალება, რომ მფარველობა გამოგვიცხადოს სხვაგვარად, ის ვერ ჩაერევა ჩვენ საქმეებში. საქართველოს შემოსულა ვახსენე, ეს მოხდა საიდუმლოდ, სასაკვირველია, სხვაგვარად ვერ მოხდებოდა. ჯერ გიორგი მაჩაბელი შემოდის წყალქვეშა ნავით საქართველოში და მერე დაჭირდება მოიაროს მთელი მსოფლიო, პირდაპირ ვერ ბრუნდება და შემოვაროს და გაგზებიდა როგორ დაბრუნდეს გერმანიაში. სხვაგვარად წარმოუდგენელია, რათა შეისწავლა მაშინ ქართველი ხალხის განწყობილება, რა განწყობილება არსებობდა და მან ვერ ჩაიტანა სამუბეშო ამბავი, რომ მაინცა და მაინც არ არის ეს დამოუკიდებლობის მოთხოვნა და სურვილიო. ეს იმიტომ, რომ ორგანიზებული პარტია იყო ძალიან სოციალ დემოკრატებისა და მოახერხეს ის, რომ მოეხდინა ზემოვნე საზოგადოებრივ აზრზე. აი ეს მოთხოვნილება არ არისოდა, აი შემდგომში ცდილობენ მერე შემოვიდნენ და აი როგორღაც მოხერხდეს აქ შექმნას დამოუკიდებლობის კომიტეტის ფილიალები და ძალიან აქტიური მუშაობა გაჩაღდეს, გაიშალოს, აი ამ სწორედ სოციალ-დემოკრატიული პროპაგანდის საწინააღმდეგოდ, რათა მოხერხდეს საზოგადოებრივი განწყობილება, შეიცვალოს, სხვაგვარად დამოუკიდებლობა ვერ მოხდება და ეს შესაძლებელი გახდება და კიდევ ერთხელ შემოდიან წყალქვეშა ნავი და მათ შორის არის მიხატო წერეთელი და მიხატო, რომელიც აი ძალიან ალალი პიროვნება, ძალიან გულმართალი პიროვნება, არაფერს არ მალავს და თავის თავზეც ვერ წარმოუდგენია რამე დამალოს და ყვება იმას, რომ აი ნავში რომ და ჩამცდარიყავითო უკვე ზათარი გასაგურველია ყველა წყალქვეშა ნავში რა შემოდი და რო მსხდებოდითო მე ცოტაო შემეში და მართალი გითხრათო და მიუბრუნდა გიორგი მაჩაბელს და უთხრა, რომ მე რო არ წამოვიდი, არ შეიძლება მე გავბრუნდებიო და ამოიღო იმა რევოლვერი და მითხრაო გავბრუნდები და აქვე დაგცხრილაო და ვიკადრეო და ისე ჩამწუხწუხდიო რა შეიძლება. სხვაგვარად მიხატოს გარეშე ეს ყველაფერი წარმოუდგენელი იყო და კიდევ ერთი საინტერესო დეტალი მისი პორტრეტისა, მისი პიროვნული ბუნებისა, როდესაც მანამდე სანამ დამოუკიდებლობა გამოცხადდება, ყველა არის აი ძალიან შეფიქრიანებული, რა იქნება, როგორ იქნება, ზოგი გულგატეხილი, უიმედოდ არიან და აი ეს ძალიან თამამად არის მიხატო, რომ იქნება დამოუკიდებლობა, აუცილებლად იქნება, ჩვენ რაც გვინდა ის აღდგება და უკვე კიდევაც ერთადერთი კაცია გარშემო, ვინც ტრიალებს, რომ არის ვინც იღიმება, ვინც იცინის, ყველა მოჟამულია, ყველა ჩაფიქრებულია და ეს რაღაც ძალიან დახარებულია და აღტაცებულია. აი მერე უკვე როცა გამოცხადდება საქართველოს დამოუკიდებლობა, ყველა არის დახარებული, ყველა არის აღტაცებული და ერთადერთი კაცი, ვინც დადის მოჟამული, თბილისის ფილმში ეს არის მიხატო წერეთელი და როცა ეკითხებიან, რომ რა ხდება, მიხატო პასუხობს, რომ ისე მიდის ყველაფერი, რომ ჩვენ დავკარგავთ ამ დამოუკიდებლობას. ხედავს უბრალოდ წინასწარ ხედავს და რომ ხედავს ამას განეცდის და მართლაც ასე მოხდა. ეს ერთი გზა მისი პოლიტიკური ცხოვრებისა და პოლიტიკური. მეორე წმინდა სამეცნიერო, როგორც დაბრუნდა თბილისში, დაბრუნდა როგორც ასტეროლოგიის პროფესორი და კათედრის დამაარსებელი, ძველი კულტურების კათედრა და სტატისტიკის უნივერსიტეტში, მაშინ წინააღმდეგ პოზიციას უწევდა ივანე ჯავახიშვილს, მაგრამ თქვა, რომ აი ეს რანაირი კაცია, რომ გეტყვისო თავისას გაიტანსო და მე უკმაყოფილო არ იყო, თორემ სხვაგვარად მე არ გამგონებელი არ ვიყავი. მანამდე მისი სამეცნიერო კარიერა განსაზღვრა
supra Ilia Ceaușeava Zenas. Ma grata, u șualot, mai ești, efectiv, ta care și urma, probabil, ar mă rita, da, pizza pe Lutra, Mihai Gotere, te-ți rog. Anarhismist, Kadagevit, Der Mountain, Sikete, Șenes, ești țigni. Argi țignia, ma grata, șenițelier, ros, amețelier, zas, da, adgeuda. Dai zile, sunt Mihai cu Amas, da, ai Matian, lepsi, tam politicul stau urma și iase, activura Ceapuli, Gerpicrops, da, Aircios, Romeli, Dargi, da, Ivane, Ivan Ceaușicilis, ceva ca ce sunt. Sueli, cultură, da, cultură, da, o cultură, da, cartuli. Modgmis, armă maulova, e zi. Ești gata să am ceva, mă zda, visma, ai suli, ermă, mă tromnile, mă zda. Da, gănați, da, ok. Ers, e zi, eris raoba, se zi. Aia, mistuis, eri, hoarșele, bai, eu, să am jamin de limon, am să grați, să de modes. Politicul ritual ta hedvit. Mistu sari, eri, ari, tavi de bolom de, ușoares, zire bam de ta, aia sa interesează. Ceapăs bolom de, cam oar cu jos, rau tiertova, șuberu samparusta, rau tiertova, hetu samparusta, uratu samparusta, da. Mai stai roța, gaistorit, mis, nașrome, sam hrib, igi, aram chise, zro, mai sa da mai inț, ușoalor, acum trai cartuli, mod bă, modi șumere, vidan, am, hete vidan. Am văzut, im tris, modrima, ai am calșit trialis. Urtier galdenas, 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 da, ce tu vinda, vițodet, raris, sacartolo, raris, cartolo, raris, ce ne, ca să vii, ce ne, da, vițodet, zed, vițemnic, ai es culture, ai es enebi, care sunt valoare, am și vei da oricum, da, tundas, mă uiți eu, grande nimeni, n-am seții, eseți, talian, zui pasia. Este de la Visigan sau la. Ingrișii ucro, deși am domnul pe Germania și ai șem dom și eu că Sakatolos, da mă câte vlobi, da mă hot vlobi, să da mă hot Sakatolos, da mă câte vloba, e ghe, e ce să ai, i se va risca de aceea ciuri, nici biografia și e sori gza. Politicos e gza, da, vețineris gza. De la ce e treba, da mă câte vlobi, da mă hot vas. Am stat, dacă și rebit, mă rog să o ții înțeleg și gamul pe mâna țările, pirda prin tastul Prali, Noe, Jordania, Zda, Vis, Felisul Plevas, comentați, Taliante, nu te-au robit, un țeu obit, dar vreau ții la tai, maxim, maxim obit, ca să ați vrea să cătulos, dar ceva. Deci, pirda prin tana și-a urlat, Vicinia, Mihai Coțe, între mai să rămân, Zalia, Beuri, am văzut de la spate și unis, este episode minda gauri seno. Nu știu cum să spun că au șindeva de sair, tot ai am mașini de moulenevs, mașini de liafa gaza de vin, ras de pnel, eronul, bovața e sunt. Peni praliao, ca că tot am hoba imitoro, arunda, ceageva revinat, moe jordania spus, peni supune, nu da, bogeclat, ca vii rugul, ca mă gândesc mie, trei dana, gebzorat. Cât vei gama să ne îmbrățișeze cu mine, că am iscuali, arcan să asta tot, că chiar dacă tot câte minute, ți-ți coș, când apareți, chiar suple va urma. Mașină, rezolv gama și vine, am bobsru, ce nu, martla să arde tot câte chiar, dar gândesc, ce rul, dau pe dispire buni, Jordanias, da, preța da, cam o begrija, listi, să dau evi, dar să vof da, o să te cest, o să stai mă de ordine, că de ordine, că de ce mai poate să nu jari, am azi gata că te bune. Trast, Ramici, Jordania, da. Ramici, lui Sini, ce mai poate da. Și sami țeliți, al lui Cânebo, da, da, mâncă de vreo, bistă, rați, bă, uite, rog. Ce în am tacticura, tacticura, țorat, da, da, uite, da, am de dat. E ce o ale, am vorbit chiceva, și da, vezi, te-ai putut, uite, bă, da, care si martinis, Marțoane, a dat condă, eu nu am dat, da, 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 da,